ეს არის სისხლის სამართლის კოდექსის 318-ე მუხლი, ნუ მეორე მესამე ნაწილი, 194-ე მუხლი, 210 და 362-ე და კიდევ ერთი ყოფილი 193-ე მუხლები. ესე იგი 318-ე მუხლი ქთამისაღებას ითვალისწინებს, ნუ დახმარებაში ედება ბრალი მას. 194-ე ფულის გათეთრება, 210-ე ყალბის ანგარიშწორებო დოკუმენტის დამზადება, 362-ე ყალბი დოკუმენტის დამზადება გამოყენება და ცრომე წარმოებაში დახმარება. ეს მუხლი საკმაოდ. ახლა ზეპირად ყველაზე ეს არ მახსოვს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ორი მუხლი 318-ე და 194-ე ფულის გათეთრება საკმაოდ მძიმე სანქციას ითვალისწინებს. ერთი თუ არ ვწდები 15 წლამდე თავისუფლების აღკვეთას, მეორეც 10-ზე მეტ ითვალისწინებს, რაღაც 12 წლამდე. ბრალდებულად მოკლედ მისცა ჩვენება, რომ ის თავს დამნაშავედ არ ცნობს. ახლა საკმაოდ დიდი მოცულობის მასალები არის, უნდა გავეცნოთ. ბრალიც კი დაახლოებით 10-12 გვერდიანი არის, უნდა გავეცნოთ მასალებს და ამის შემდეგ დეტალურად მივცეთ ჩვენებას. ყველა ვარიანტში პატიმრობა, რა თქმა უნდა, ვფიქრობთ, რომ არ უნდა იქნეს გამოყენებული. და თუ კი სასამართლო ჩათვლის, რომ ერთ-ერთი აქვეთი ღონისძიება მაინც გამოიყენოს, მაშინ გირაოს შევთავაზებთ, რომ გირაო გამოიყენოს სასამართლო. ამენიას წაუყანეს 4 მუხლი, ეს გახლავთ. ყალბი საგადასახადო დოკუმენტის გამოყენება, ყალბი ოფიციალური დოკუმენტის გამოყენება, ქთამის აღებაში დახმარება და უკანონო შემოსავლის ლეგალიზაცია. რაც შეეხება გუტიძეს, მას 3 მუხლით წაუყენეს ბრალი. ეს გახლავთ: ყალბი საგადასახადო დოკუმენტის გამოყენება, ყალბი ოფიციალური დოკუმენტის გამოყენება და განსაკუთრებული მძიმე დანაშაულის წინასწარ შეუპირებლად დაფარვა. არც ერთი ბრალდებული წაყენებულ ბრალდებაში თავს დამნაშავედ არ ცნობს და გამოიყენეს კანონით მინიჭებული დუმილის უფლება. დაუყენეს ბრალი. როგორც გითხარით, ეს იყო სავარაუდოდ ცრომე წარმოება, მაგრამ ასევე კიდევ დადგენილი იქნა რამოდენიმე სხვა მუხლით. მათ შორის ეს არის დახმარება ქთამის მიცემაში, ყალბი დოკუმენტის დამზადებაში დახმარება, უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციაში დახმარება, 25 მუხლი არის აპელირება ძირითადად დახმარებაზე. სიმართლე გითხრათ, თვითონ თავს არათუ დამნაშავედ არ ცნობს, საერთოდ გაუკვირდა კიდევ წარდგენილი ბრალდებები ამ მუხლებით. და რა თქმა უნდა მეაჩნია, რომ უდანაშაულობა სრულიად ამ საკითხებში ის რაც იქნა წარდგენილი იმისთვის. დანარჩენი ჩვენ მასალები ალბათ გადმოგვეცემა უახლოეს წუთებში და შემდგომ გვექნება საშუალება დეტალურად გავეცნოთ ამ მტკიცებულებებს. რალი დაგვედგინდა სისამაცკოდების 210, 362, 194 და 329 მუხლებით. ესენი არის ესე ყალბი დოკუმენტის დამზადება, ყალბი საგადასახადო დოკუმენტის დამზადება, უკანონო შემოსავლის ლეგალიზაციაში დახმარება და ქთამის მიცემა. ბრალდებულის დაკითხვა მოხდა იმ ფორმით, რომ ჩემადას ხუშხობ აღიარა მის მიერ გამოძიების ეტაპზე მიცემული 4ჯერ თუ 5ჯერ არის დაკითხული მის მიერ მიცემული ყველა ჩვენების ისორე და გამოძიებას კიდევ ერთხელ გაუთქვა, გამოუთქვა ზრატყოფნა იმისთვის, თუ რაიმე დამატებითი კითხვები იქნებოდა მისცემა, რომ გამოძიებას ამ ეტაპზე კითხვები არ ქონდა. იმის გათვალისწინებით, რომ ჩვენ არ ვცნობთ ამ დამნაშავედ, ლოგიკური არის და ესეც უნდა იყოს სამართლებრივად, რომ ჩვენ ვარი უნდა უთხრათ მოსამართლეს საერთოდ აქვე ძონებს გამოყენებაზე და დაუყოვნებლივ განთავისუფლება უნდა მოითხოვოთ, მაგრამ თვითონ ჩემი დასწრების პოზიცია ეს, რომ მას უნდა სიმართლის დადგენა, მას უნდა თავისი სიმართლის გარკვევა და უნდა ამის დადასტურება და ის მზად არის, რომ გირაოს თანხა სასამართლოს ალტერნატიული სახით შეთავაზოს გირაოს თანხა იმისათვის, რომ უზრუნველყოფილი იქნას ესე ვთქვათ მისი გამოცხადება სასამართლოში და გამოძიებაში ნებისმიერ გამოძახების დროს. უკანონო დახმარება, უკანონო დოკუმენტის